ქრისტი, გაახილე თვალები, გაახილე, გაახილე. მოკლედ, შენ ხო ამბობ, რომ აი ძალიან მაგრად შეგიძლია, რომ გამოიცნო გემოები. სულ მაგას ხო მეუბნები ხოლმე? კი, რა თქმა უნდა. რა კი, როდის მეუბნები, მაგრამ კაი, რა მნიშვნელობა აქვს? ჩელენჯი არის ესეთი. ერთ-ერთი შაურმა აქედან არის ქათმის შაურმა, მეორე შაურმა არის ღორის შაურმა. და თუ გამოიცნობ, რომელი რომელი არის, ერთ ნებისმიერ სურვილს აგისრულებ. სმარტი მიყიდე. არა. გიყიდი, არ არის პრობლემა, სულ სმარტს გიყიდი. მიყიდი? სმარტს გიყიდი. მიდი. კაი, ამით დავიწყებ ხო. ერთი ქათმის არის, ერთი ღორის, მიდი. თან შეგვიფასე როგორია ხო აკი შაურმა. ჩემრელია. თვალებით ნუ უყურებ აქ თუ შეიძლება რა. ვარაუდი მჭირდება, ანუ კაი რა, აი რა რომელი შეიძლება იყოს. ნუ უყურებ. კაი, ვთქვათ ეს ღორია. ეს არის ღორი, კაი, ვთქვათ ღორია. ეხა ამას ჩავკრიჩავ. აუ მანახე ეს შაურმაც. ეწოდა სხვანაირია. სოუსები აურია ხო, გიორგი? არა, ზუსტად როგორც კეთდება, ისეთი არის ზუსტად. მითხარ რომელია ეს არის ღორი თუ ეს არის ღორი თუ ეს არის ქათამი თუ ეს არის ქათამი. მითხარ. და ეს აქ მოკიდე? საბოლოო პასუხი მჭირდება. 5 წამი დაგრჩა, ქრისტი. 5, 4, 3, 2, 1 ღორი ქათამი. 0. გარტყმაში არ ხარ არაფრის, ქრისტი. რატო? გარტყმაში აღარასდროს აღარ შევუკეთო შენ ღორის შაურმა, ქათმის შაურმა, რა მნიშვნელობა აქვს, მაინც ვერ არ ყვე. კი, ბარბეკიუ სოუსი ქონდა და ამიდია. რა ბარბეკიუ სოუსი, აი ამას ეტყობა და ჯერ რომ ღორი არის, აი ღორი, ღორის ხორცი ეტყობა და ამას აქვს ღია ფერის ხორცი, ეგ არის ქათამი.